Ramis Kurieri brundeba pirdapir eterši dghis mtavari temit Belarusis lideri okupirebul Abkhazetšia časuli, rasats moqva uke pirveli shepasebebi Tbilisis, pirveli reaktsia sagare uchebis mkhridan dabarebuli ikna Belarusis elči da gadaeca mas saprotesto nota, tumtsa mtavaria da movisminet ase vtkvat mtavrobis tsarmomadgelebis premieris shepasebebi sakartveloshi, magram akamde ar moguismenia ra reaktsia moqva dasavleli partnerebis მხრიდან. Ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება, რომ გავესაუბროთ ჩვენ ბრიუსელის და ვაშინგტონის ბიუროს, თუმცა მანამდე ამ წუთებში ვაშინგტონში მიმდინარეობს ბრიფინგი სახელმწიფო დეპარტამენტში Ned Price-ის, აი პირდაპირ ეთერში ვადევნებთ ჩვენ მას თვალს. ეს არის ტრადიციული ბრიფინგი, თუმცა ამ ბრიფინგს ესწრება ჩვენი ვაშინგტონის ბიურო დავით ნიკურაძე, რომელიც სწორედ ამ თემაზე აპირებს შეკითხვის დასმას და თუ კი ეს ვიდრე ეთერში ვართ მოესწრება, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პასუხს Ned Price-ის და სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიციას შემოგთავაზებთ, თუმცა მანამდე უკვე გვაქვს საშუალება მოვისმინოთ ერთ-ერთი სენატორი, იმიტომ რომ სენატშიც იმყოფებოდა დავით ნიკურაძე და ისმენდა მათ შეფასებებს და ერთ-ერთი მათგანი შეგვიძლია მოვისმინოთ. Belarusi არის თანამონაწილე იმის, რასაც ბატონი პუტინი აკეთებს უკრაინაში. ეს იგივე არის გაკეთებასაც რუსეთი უკრაინაში ცდილობს. ეს არის უბრალოდ ფარისევლობა და არასოდეს იქნება აღიარებული საერთაშორისო დონეზე. არავითარი ლეგიტიმაცია არ იქნება. Ნარევს ტრადიციული ბრიფინგი და თუ კი განცხადდება Ned Price-ის მხრიდან გაკეთდება მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ და ჩავთავ დავით ნიკურაძეს. მანამდე კი ჩვენი ევროპის ბიურო და თამარ ნუცუბიძე ბრიუსელიდან ამჯერად. თამარ, თუ მოყვა უკვე პირველი შეფასებები ჩვენ დასავლელი პარტნიორების მხრიდან, მოგესალმები. სხვათაშორის პირდაპირ ეთერში არ მქონია შენთან შეხების საშუალება და ეს პირველად ხდება ჩემ და შენ შორის და მიხარია და მინდა მოგვიყვე თუ მოყვა უკვე რაიმე რეაქციები და როგორია დასავლელი პარტნიორების შეფასება იმ ფაქტზე, რომ ლუკაშენკო ამ წუთებში იმყოფება ოკუპირებულ აფხაზეთში საქართველოს ხელისუფლებასთან შეუთანხმებლად და ამის შესახებ მხოლოდ მედიით გახდა ოფიციალური თბილისისთვის ცნობილი. მოგესალმები ნინო და პირველ რიგში რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებ, წარმატებებს უსურვებ შენს გადაცემას. რაც შეეხება ამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემას, რა თქმა უნდა რუსთავი ორმა სწორედ მას მერე რაც გავიგეთ, რომ ლუკაშენკო ჩავიდა ოკუპირებულ აფხაზეთში, ჩვენ წერილობით მივმართეთ ევროკომისიის საგარეო სამსახურის პრესპიკერს პეტერ სტანოს და რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესი იყო თუ რა პოზიცია აქვს ორგანიზაციას, რა კომენტარს გააკეთებს ის აი ამ ვითარებასთან დაკავშირებით და პრესპიკერმა მცირე ასევე წერილობითი შეტყობინება გამოგვიგზავნა, რომელშიც ვკითხულობთ, რომ ევროკავშირი თვლის, რომ ეს ვიზიტი საქართველოს ხელისუფლებასთან კოორდინაციის გარეშე ძირს უთხრის ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და მტრული ჟესტია საქართველოს მიმართ. შეგახსენებთ, რომ ეს არის ევროკომისიის საგარეო ების პრესპიკერის პეტერ სტანოს პატარა მცირე ესეთი წერილობითი შეტყობინება რუსთავი ორის მიმართ ჩვენს შეკითხვაზე. ერთ-ერთი პირველი კი, ვინც გამოეხმაურა სწორედ ლუკაშენკოს აი ამ ეგრეთ წოდებულ ვიზიტს ოკუპირებულ აფხაზეთში ჩვენი ევროპელი პარტნიორებიდან, ეს იყო საქართველოში ლიეტუას ელჩი ანდრიუს კალინდრამ თავის ტვიტერ გვერდზე დაწერა თავისი პოზიცია, რომელიც ფაქტიურად რა თქმა უნდა არის ასევე მისი ქვეყნის პოზიციაც და აი აქ კითხულობთ, რომ ბელორუსის რეჟიმის ლიდერის ლუკაშენკოს დღევანდელი ვიზიტი აფხაზეთის რეგიონში ადასტურებს, რომ რუსეთი და ბელორუსი პატივს არ სცემს გაეროს ქარტიას, ასევე ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტის პრინციპს. ლიეტუვა ერთგული რჩება საქართველოს მხარდაჭერაში და ცოტა ხნის წინ ასევე ტვიტერის გვერდზე ამ თემასთან დაკავშირებით თავისი პოზიცია და ქვეყნის პოზიცია გააზიარა დიდი ბრიტანეთის ელჩმა საქართველოში. მარკ კლეიტონი ამბობს, რომ ბრიტანეთის ლუკაშენკოს ვიზიტი აფხაზეთში არის გაეროს წესდების და ჰელსინკის საბოლოო აქტის პრინციპების სრული უგულოყოფის დემონსტრაცია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის პატივისცემასთან მიმართებით. გაერთიანებული სამეფო მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ამ მორიგი პროვოკაციის ფონზე და ჩვენმა მაყურებელმა
ma Rustavi Olis ma Qurebel ma zalian kargat itsis rom Evrokavshiristvis ert-erti amomavali sakvanzo sakitqi aris zogada damoukidebeli kveqnis territoriuli mtlianoba da suvereniteti am organizatsiistvis es aris fundamenturi sakitqi da qvela briefingze qvela shekhvedradze qvela dokumentshi ak Evrokavshiris politikur dedakhalakshi mudmivat fiksirdeba rom es organizatsia mkhars uçers sakartvelos territoriu mtlianobas da suverenitets ჩვენ აი ბოლო მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ როდესაც სექტემბერში 6 სექტემბერს ბრიუსელში გამართა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს მე7 სხდომა ამ სხდომის შემდეგ მხარეებმა ერთობლივი დეკლარაცია გამოაქვეყნეს და იქ საკმაოდ რცელ დეკლარაციაში დიდი ადგილი ეთმობა ცალკე აბზაცი არის იმასთან დაკავშირებით რომ ევროკავშირი კიდევ ერთხელ აფიქსირებს მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის და ძალიან ხაზგაცმით არის აი ამ ბოლო დოკუმენტშიც ნათქვამი რომ რუსეთმა უნდა შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები რაც რა თქმა უნდა ყველამ კარგად იცის ნიშნავს რომ უნდა დატოვოს რუსეთმა ოკუპირებული ტერიტორიები ასე რომ მხარდაჭერა ამ კუთხით საქართველოს ევროკავშირისგან ყოველთვის აქვს ასევე ძალიან საყურადღებოა ისიც რომ არაღიარების პოლიტიკაც აქ ევროკავშირში ბრიუსელში არის ერთ-ერთი აქტუალური თემა და სწორედ ეს ორგანიზაცია ჩვენ ქვეყანასთან ერთად მუდმივად მუშაობს იმაზე რომ არაღიარების პოლიტიკა იყოს ძალაში და რომ არც ერთმა ქვეყანამ არაღიაროს რუსეთის მიერ ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები. ეს არის აი ამ დროისთვის ის ინფორმაცია, ის განცხადებები რაც არის, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით ხვალ აი უკვე აქ ევროკომისიაში ბრიფინგზე დავსვათ შეკითხვა ამ თემასთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს რომ უკვე ოფიციალურ დონეზე დააფიქსირებს პოზიციას კომისია და რა თქმა უნდა ასევე საინტერესო იქნება ევროდეპუტატების პოზიციებიც თუ რას ფიქრობენ ისინი და მათი აზრით რა რეაგირება უნდა ქონდეს აი ასეთ პროვოკაციულ ნაბიჯებს ლუკაშენკოს მხრიდან უკვე ევროკავშირში. Madloba Tamar, ძალიან დიდი მადლობა Tamar Nutsubidze, საუბრობდა ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში და როგორც მე მაცნობებენ, David Nikuradze-ის შეკითხვა უკვე დაისვა სახდებში, Net Price-ის ტრადიციულ ბრიფინგზე და ჩვენ რამდენიმე წუთში გვექნება საშუალება მოვისმინოთ ვაშინგტონის პოზიცია, თუ რას ფიქრობენ ისინი ბელარუსის ლიდერის ოკუპირებულ აფხაზეთში ვიზიტზე და როგორია მათი განცხადებები. Მანამდე შეგახსენებთ, რომ სენატორმა ჰელსინკის კომისიის ხელმძღვანელმა ბენ კარდინმა გააკეთა მცირე კომენტარი რუსთავიორთან და თქვა, რომ ბელარუსი არის თანამონაწილე იმის, რასაც ბატონი პუტინი აკეთებს უკრაინაში და ეს იგივე არის გაკეთებასაც რუსეთი უკრაინაში ცდილობს. ეს არის უბრალოდ ფარისევლობა და არასოდეს იქნება აღიარებული საერთაშორისო დონეზე და არავითარი ლეგიტიმაცია ამას არ ექნება. აქვე გავრცელდა ასლან ბჟანიას მცირე კომენტარი დღეს ამ შეხვედრიდან. Როგორც მოგეხსენებათ, ბელარუსის ლიდერი შეხვდა ასლან ბჟანიას და ისინი საკმაოდ მეგობრულ გარემოში საუბრობდნენ, ჩვენ ვიხილეთ ეს კადრები და იქ ასლან ბჟანიამ თქვა, რომ არ მინდა მოვლენებს გავუსწრო, მაგრამ დამოუკიდებლობის აღიარებისთვის დღეს პირველი აგური დაიდო. თავად ლუკაშენკოს ვიზიტი უკვე ბევრზე მეტყველებს. როგორც ჩანს, ოკუპირებულ აფხაზეთში აქვთ ეს ბოლოდინი, თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბელარუსი და ბელარუსის ლიდერი, ამას უკვე ალბათ ხვალ გავიგებთ, როდესაც განმარტებები გაკეთდება და შეგახსენებთ, რომ საქართველოს საგარეო უწყებამ დაიბარა ბელარუსის ელჩი სამინისტროში, გადასცეს საპროტესტო ნოტა და ახლა საქართველო და ოფიციალური თბილისი სწორედ ბელარუსისგან ელოდება განმარტებებს. Mașase, ra itkva Net Price-ის პრესკონფერენციაზე David Nikuradze ვერტოვებს ამ ბრიფინგში, შესაბამისად ის პირდაპირ ეთერში ვერ გორთვება და ჩვენ მას უკვე ხვალინდელ კურიერის გამოშვებებში მოვუსმენთ, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რა განცხადება გაკეთა აი ამ ბრიფინგზე, რომელსაც თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ სულ რაღაც რამდენიმე წუთის წინ, რუსთავიორის ვაშინგტონის ბიუროს David Nikuradze-ის კითხვაზე ამ თემასთან დაკავშირებით. Net Price-მა განაცხადა, ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და
suverenitate, Rusetii nu naicos, asuhis gebeli, orieta suruațelis, cecliset, spetaze, Rusetii m-au naicos, am hedorobi sakartvelos teritoriul Bidan, da, ako vgmobt Alexander Lukashenkos vizit Abhazeci. Asta e copii, irveli șepaseba Washingtoni, da, nu ca meti detalii am temis irguliv, curieris, gamușovepsi, hvalidan, gagrizel de bade, ce berzgavi gebt, meki gemșui de bade, gamis curieris, eteri, dasrule, buliat, și ega sentul, ce nistu mari, copalva, mi-i stau și mari, șalva, papuașuili, mă visminet, irveli șepaseba, Bruxelles, da, Washingtoni, da, da, mă mă val, utxabat, am de gemșui de bade, zalian, didi mandlova, curat, rabistis, nahovis.